სიკვდილის წამზომი ჩაირთო. Патара Георгис, სიკვდილთან შეხვედრა სულ უფრო ახლოვდება. Უკანასკნელი გამოკვლევების შედეგების მიხედვით, ბავშვს ტვინის დიდი ნაწილი დაზიანებული აქვს. ტვინის უჯრედები ნელ-ნელა კვდება და სასწრაფოდ თუ არ შევაჩერებთ ამ პროცესს, ამ ბიჭის კეთილი, ზღვასავით ლურჯი თვალები სამუდამოდ დაიხუჭება. Არი ფიქრობთ, რომ პატარა გიორგი შეშლილია. ცოდვა არ დაიდოთ და არ თქვათ, რომ გიჟია. ტვინის დაზიანების გამო ბავშვს ნერვული შეტევები, კრუნჩხვა და სასტიკი ტკივილები სტანჯავს. Забрало бичи მხოლოდ თვალებით კუთხოვს დახმარებას, იმიტომ რომ ავადმყოფობამ ლაპარაკის შესაძლებლობა წაართვა. ექიმების აზრით, სრული გამოჯამრთელებისთვის გიორგის საზღვარგარეთ მკურნალობა სჭირდება. მისმა ოჯახმა უკვე ყველაფერი გაყიდა, რომ ბავშვისთვის ძვირადღირებული წამლები ეყიდა და ახლა გიორგისთან და მის უმცროს დასთან ერთად თუნუქის სახლში ცხოვრობს, რომლის ფართობი 8 კვადრატული მეტრია. დატანჯული ბავშვის ერთადერთი იმედი ახლა თქვენ ხართ. გახსოვდეთ, თქვენ მიერ გაღებული ერთი ლარიცკი ბავშვის სიცოცხლის გადარჩენას ნიშნავს. დრო არ ითმენს. ეს კნუტი გიორგი ქუჩაში ნახა, დასისხლიანებული. მოგვიყვანა სახლში. დაგვევედრებოდა მუხლებზე და მიგალე თვარცლემდიანი, რომ გადაგვერჩინა გადა. სიკეთის ბიჭია გიორგი. ამ წეული უფლობის გამო კი ბავშვს სიკვდილი უახლოვდება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.